თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან, ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით. უსმინეთ ყოველშაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიოადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს შაბათია და ტრადიციულად რადიო ათინათის ეთერში გადის გადაცემა რადიოადვოკატი. მე ამ გადაცემის წამყვანი გახლავართ არჩილ თოდუა, ჩემთან ერთად სტუდიაში იმყოფება ბატონი იოსებ ჯანაშია, რომელიც თქვენ ტრადიციულად გიწევთ კონსულტაციას იურიდიულ საკითხებში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ხლავთ ბატონი ნუგზარ გაბელია, რომელიც არის რეგიონული პროექტების კოორდინაციის სამსახურის უფროსის მოადგილე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ გეგმებზე, რაც აქვს საქართველოს მთავრობას დაგეგმილი ჩვენს რეგიონში, იმ განხორციელებულ პროექტებზე, რაც განხორციელდა ბოლო ერთ წლის განმავლობაში და სწორედ ამ საკითხებზე თუ გაქვთ თქვენ რაიმე კითხვა, სურთ გამოთქვა თქვენი მოსაზრება, შეგიძლიათ დარეკოთ ნომრებზე 22159 25159 ან მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე რადიო ათინათი. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, მოგესალმებით ბატონო იოსებ, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისათვის. დავიწყოთ გუშინ გამართული ფორუმით, რომელიც ანაკლიაში გაიმართა და ეძღვნებოდა თხილის მეურნეობის განვითარების საკითხებს ჩვენს რეგიონში. რას ემსახურებოდა, რა მიზანს ისახავს ეს ფორუმი და რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ამ კუთხით სამეგრელოს ზემოსვანეთში? მოგესალმებით პირველ რიგში ბატონო არჩილ, ბატონო იოსებ, მივესალმები რადიო მსმენელს. პირველ რიგში მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. ვთვლი, რომ ფორმატი, რომელიც თქვენ გაქვთ, მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობა აუცილებლად უნდა ფლობდეს ინფორმაციას, მოსახლეობას უნდა ქონდეს ინფორმაცია არსებული მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ, არამარტო ინფრასტრუქტურული მიმართულების შესახებ, ზოგადად ეს იქნება სოფლის მეურნეობა თუ კულტურა, სპორტი, ჯანდაცვა, განათლება, აბსოლუტურად ეს ანგარიშვალდებულება მოსახლეობის მიმართ ჩვენი უპირველესი ამოცანა უნდა იყოს. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ მადლობას გიხარით. რაც შეეხება გუშინდელ დღეს, როგორც საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ბატონმა ოთარდანელიამ განაცხადა, ქვეყანას უახლოეს მომავალში ამბიცია აქვს გახდეს მსოფლიო მასშტაბით მეორე მწარმოებელი თხილის. რა თქმა უნდა, ეს არ მოიცავს მოკლევადიან ვადას, მას თავისი დრო დასჭირდება, თუმცა სტრატეგიის განსაზღვრა, ტაქტიკის და სამოქმედო გეგმის დადება ამ მიმართულებით, თუ რა უნდა გავაკეთოთ, რა მიმართულებით უნდა ვიაროთ, მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. მე გეტყვით, რომ წელს მიღებულმა შემოსავლებმა რეგიონის მასშტაბით გადააჭარბა ღვინის ექსპორტით მიღებულ შემოსავლებს, გულისხმობთ თხილის რეალიზაციით მიღებულ შემოსავლებს. გამომდინარე აქედან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ის, რომ ადგილზე შექმნილი საექსპორტო დოვლათი საქართველოში, დოვლათ საქართველოში მოაქვს შემოსავალი, მეორე მხარე არის დაამყარებს ჩვენს ეროვნულ ვალუტას და მეორე მხარე სარგებელი ადგილობრივი მოსახლეობის, თითეული ოჯახის კეთილდღეობა, დაახლოებით 59,000 ბენეფიციარი ყავს ჩვენ რეგიონში, რომელიც ამ სფეროში ოპერირებს და შესაბამისად თითეული ამ ადამიანის, ამ ოჯახების კეთილდღეობას ნიშნავს თხილის კულტურის განვითარება. ახლა მეორე ნაწილზე გადავიდეთ, თუ რას აკეთებს სახელმწიფო. სახელმწიფოს ფუნქცია ეს არის დახმარება. თქვენ იცით, რომ აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთში ღვინის სუბსიდირების პროგრამა მოქმედებდა, დაგეგმილია ინოვაციური მიდგომები და ახალი ხედვები თხილის კულტურის მიმართულებითაც, გულისხმობს კონკრეტული პროგრამის შექმნას, სახელმწიფო პროგრამის შექმნას, რომელიც მაქსიმალურად განავითარებს ამ კულტურას. თქვენ იცით, რომ ბოლო პერიოდში გვაქვს კონკრეტული პრობლემები, თუნდაც მავნებლებთან ბრძოლის მიმართულებით, ასევე უნდა ვაღიაროთ, რომ არ გვაქვს შესაბამისი განათლება ამ კულტურის მოყვანის, არ გვაქვს თანამედროვე ახალი ტექნოლოგიები, არ გვაქვს ახალი ჯიშები, თუნდაც რომელიც მსოფლიო სტანდარტებს დღეს პასუხობს. შესაბამისად ღონისძიებები, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან იქნება გატარებული, სწორედ ამ პრობლემების პრევენციის კენ იქნება მიმართული. ანუ ახლოს მომავალში ხელისუფლება აპირებს, რომ გარკვეული ფულად ინვესტიციები ჩადოს თხილის მეურნეობებში. სახელმწიფო აპირებს, რომ შექმნას სახელმწიფო პროგრამა, პროგრამის დეტალების გამჟღავნებიდან თავ შევიკავებ, მაგრამ გეტყვით, რომ უახლოეს 3 თვეში, თხილის სეზონის დაწყებამდე, ჩვენ რეგიონში ვნახავთ კონკრეტულ განხორციელებულ პროგრამას, რომელიც გარკვეულ შვებას მოუტანს ადგილობრივ მოსახლეობას. რაც შეეხება მავნებლებთან ბრძოლას,
თქვენ იცით, რომ არსებობს სოფლის მეურნეობის საკონსულტაციო ცენტრები რეგიონში და მინდა მოსახლეობას მიმართო და უთხრა, რომ აქტიური კომუნიკაცია იქონიონ ამ სამსახურებთან, ასევე გამგებებში არსებობს სპეციალური სამსახურები სოფლის მეურნეობის მიმართულებით, დაგვიკავშირდნენ ჩვენს, როდესაც ინფორმაცია ჭირდებათ კონკრეტული, ჩვენ შეგვიძლია დავამისამართოთ ადგილობრივი მოსახლეობა, მივაწოდოთ კონკრეტული ინფორმაცია და შესაბამისად გამოიყენოთ ყველა რესურსი იმისთვის, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას, რადგანაც თუ გაგრძელდა მავნებლების, ესე ვთქვათ, გავრცელების არეალი, დიდი საშიშროების წინაშე დავდგებით, დავკარგავთ მოსავლის ნაწილს, რომელიც უარყოფითად აისახება ისევ და ისევ ჩვენს. და ეს მავნებლების წინააღმდეგ გამოსაყალიბებელი სხვადასხვა ქიმიური საშუალებები უფასოა ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის? ქიმიურ საშუალებებს რაც შეეხება, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები გეგმავენ სპეციალური პროგრამების შეთავაზებას მოსახლეობისთვის. რეგიონიციპალიტეტებს ამის რესურსი დღესაც გააჩნიათ, არსებობს შხამქიმიკატები, იმავდროულად მოსახლეობა შეუძლია მიმართოს საკონსულტაციო ცენტრებსაც, ადგილობრივ თვითმმართველობასაც და თითოეულ სოფლის დონეზე ჩვენ გვაქვს მობილიზებული სპეცტექნიკა, რომელიც იქნება თვითონ სოფლის წარმომადგენელთან, გამგებლის წარმომადგენელთან, მიმართონ მათ, გამოიყენონ ეს ტექნიკა და ეს შესასხურებელი პრეპარატები შესაძლოა თვითონაც იყიდონ, შესაძლოა თანადაფინანსების კომპონენტი იყოს, შესაძლოა თუ არსებობს და გვაქვს ადგილზე პრეპარატი, ადგილობრივმა თვითმართველობებმა და სოფლის მეურნეობის საკონსულტაციო ცენტრებმა გაუწიონ ერთის მხრივ კონსულტაცია, მეორეს კი მიაწოდონ ეს პრეპარატის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი გამომრჩა, ეს არის ახალი პროგრამა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რომელსაც ქვია დანერგე მომავალი. ეს ითვალისწინებს ცალკეული მუნიციპალიტეტების მიხედვით სხვადასხვა კულტურის გაშენების თანადაფინანსებას. აქვს გარკვეული შეზღუდვები, ანუ იწყება მინიმალური მოცულობა თხილის პლანტაციის, უნდა იყოს ხუთი, ისა თავისუფალი მიწის უნდა იყოს 5 ჰექტარი, მაქსიმალური ზედაზღვარი არის 20 ჰექტარი. ითვალისწინებს თანადაფინანსებას ნერგების შესყიდვის კომპონენტში, დაახლოებით 70%-იან თანადაფინანსებას, 30% ბუნებრივია თანამონაწილეობა უნდა იყოს ბენეფიციარის. ეს პროგრამა უკვე დაწყებულია და შეუძლიათ მიმართონ სოფლის მეურნეობის სამინისტროს და შეიტანონ განაცხადები, ვინც ამ პირობებს აკმაყოფილებს. ასევე ეს პროექტი ითვალისწინებს მორწყვის სისტემების დამონტაჟებისთვის საჭირო რესურსების გამოყოფის 50%-იან თანადაფინანსებას. და მშვენიერი შესაძლებლობა ეძლევა დღეს გლეხებს, ფერმერებს, განავითარონ კიდევ უფრო თავიანთი ხილის მეურნეობა და შესაბამისად სარგებელი მიიღო. კი ბატონო, ერთს კითხავთ ხილთან დაკავშირებით, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, რაც მოსახლეობას ასხევს ხოლმე, ეს არის ცვალებადი ფასით ხილზე. ამ კუთხით რაიმე მექანიზმი გააჩნია თუ არა საჯარო უწყებებს სახელმწიფოს, რომ დავუშვათ მაღალი ფასი იქნება შენარჩუნებული, ან ისეთი ფასი, რომელიც არ იქნება წამგებიანი მოსახლეობისათვის? სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის მოხსნას ყველა ის უარყოფითი ნეგატივი და ბერკეტი, რომელიც ხელს უშლის თავისუფალი კონკურენტული ბაზრის ჩამოყალიბებას. თუ გექნება თავისუფალი ბაზარი, გარწმუნებთ, რომ თხილის ფასიც იქნება მაღალი. სახელმწიფოს ფუნქცია სწორედ ეს არის და ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ 4 ლარიდან გაიზარდა 13 ლარი იყო, არის დღეს მდგომარეობით უკვე თხილის ფასი. ამიტომ სახელმწიფო, როდესაც დგას თავის დონეზე და ის კონკურენციის პირობებს მუდმივად განუხრელად იცავს, მაშინ ამ პრობლემის წინაშე წესით არ უნდა დავდგეთ. გასაგებია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს მძიმე სოციალური ეკონომიკური პრობლემები გააჩნია და თუ კი ისინი საკუთარი შრომით სოფლის მეურნეობიდან მიიღებენ მსგავს ტიპის მაღალ დონის შემოსავალს, ძალიან კარგად აისახება ზოგადად ქვეყნის მთლიანში და პროდუქტებზე და საზოგადოებრივ ჩვენს ეკონომიკაზეც. მეორე მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი რეგიონისათვის, რომელზეც უკვე წლებია მიმდინარეობს საუბარი და სრულყოფილი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მოსახლეობას ამაზე არ გაჩნია, ეს არის ანაკლიის სპორტის პროექტი. ბევრს აქვს ეს წინასწარი განწყობა, რომ ეს არის ის პროექტი, რომელმაც ეკონომიკურად ფეხზე უნდა დააყენოს სამეგრელო ზემოსვანეთი. რა სიტუაცია გვაქვს ჩვენ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით, რა ეტაპზე არის ის, ვიცით, რაღაცა შერჩევის პროცესი დაიწყო, თუ შეიძლება ესეც რო გავიმართოთ? ჩვენ მოგახსენებთ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი მეგაპროექტების კატეგორიას განეკუთვნება. პროექტის საერთოღირებულება ჯამში თითქმის 6 მილიარდ დოლარს აღწევს. ეს არ არის ერთწლიანი ან ორწლიანი პროექტი. დღეის მდგომარეობას მოგახსენებთ,
თავდაპირველად გამოცხადდა ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის განვითარების პროექტზე ეგრეთ წოდებული ინტერესთა გამოხატვა. შესაბამისად ამ ინტერესთა გამოხატვაში 12 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, 12 კომპანიიდან შეირჩა 7 კომპანია ეგრეთ წოდებული მოკლე ლისტი. იქნა ჩამოყალიბებული 7 კომპანიის შემადგენლობით, 7 კომპანიიდან დღეს მდგომარეობით დარჩენილია 2 კომპანია. და ორი კომპანიიდან გამარჯვებული კომპანიის გამოვლენა მოხდება შემოდგომაზე. სწორედ გამარჯვებული კომპანია დაიწყებს სამშენებლო სამუშაოებს. დაგეგმილია, რომ სამშენებლო სამუშაოები დაიწყოს 2016 წლის ზაფხულში. ყოველ შემთხვევაში ეს პროექტი იმდენად დიდი და მასშტაბურია, მინდა გითხრათ, რომ გათვალისწინებულია 2016-2040 წლების პერსპექტივაზე, რამ 7 ეტაპს მოიცავს პორტის განვითარება. პირველი ეტაპი ეს არის პირველი 3 წლის განმავლობაში 1 მილიარდი და პირველი ინფრასტრუქტურის მოწყობა და თითოეული ეტაპი იწყება იმის მერე, რაც სრულად მოხდება, 90%-ით მოხდება პირველი ეტაპის დატვირთვა. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ პორტს, რომელსაც იმავდროულად ექნება აეროპორტიც, ექნება თხევადი გაზის ტერმინალები, საკონტეინერო ტერმინალები, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. დაახლოებით, როგორც ინვესტორები აცხადებდნენ, დასაქმდება 20,000-მდე ადამიანი ამ პროექტის მშენებლობაზე. პლუს გაყავს რკინიგზა მიმართულებით, ნუ ინვესტორებს გაყავს რკინიგზა მიმართულებით. და მინდა გითხრათ, რომ თვითონ შავი ზღვის აკვატორიაში იქნება ერთ-ერთი უდიდესი პორტი თავისი შესაძლებლობებით, მათ შორის თავის ბუნებრივი შესაძლებლობებით. იცით, რომ ანაკლიას თავისი ბუნებრივი პირობები აქვს იმისთვის, რომ მიიღოს ყველაზე დიდი მოცულობის გემები. და მინდა გითხრათ, რომ თვითონ ანაკლიის პორტის გეოგრაფიული ადგილმდებარეობის მოხიბლელობა იმით არის განპირობებული, რომ ჩინეთიდან ევროპისკენ წამოსული ტვირთების, ესე ვთქვათ, დროს ამცირებს ძალიან სამბეჭდავად, საუბარია 5-2 პირიან შუალედზე გამომდინარე აქედან ბიზნესისთვის დრო, რაც ნიშნავს ისიც და შესაბამისად ეს გვაქვს დღევანდელ მოცემულობაში პორტთან მიმართებით. მე მაქვს ამასთან დაკავშირებით კიდევ შეკითხვა. ანუ კონკრეტულად ანუ მოსახლეობასაც აინტერესებს ეს თემა. ანუ თქვენ მოგიხსენებათ, რომ ამდენად ჩვენ გვაინტერესებს, ამდენად არის ინფორმირებული გუბერნია ამ შემთხვევაში იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ იცით, ანუ ძველი ხელისუფლების პირობებში იქ ხდებოდა, ანუ მეცაკუთრეებს ჩამოართვეს ზოგს მიწები და შესაბამისად, ანუ დღეს წარმოებს არაერთი დავას, ასე როგორც სასამართლოში, ასევე თქვათ ეკონომიკის სამინისტროს ედავება ხალხი იმასთან დაკავშირებით, რომ მათ დაერღვათ უფლებები და ჩამოართვეს მიწები. ანუ რას აკეთებს ამ კუთხით სახელმწიფო იმასთან დაკავშირებით, რომ ან მოხდეს ამ ადამიანების კომპენსირება შესაბამისი თანხით, ან დაუბრუნდეს ძველმე პატრონებს ის მიწა, რაც თქვათ იმ პერიოდში სახელმწიფომ წაიღო და რამდენად კანონიერად წაიღო. ანუ თქვენ როგორ ხართ ინფორმირებული? მე გეტყვით, ჩემი ინფორმაციით ორ მესაკუთრეს აღუდგა თავისი უფლებები, საკუთრების უფლებები დაებრუნა ორმა მესაკუთრემ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ვიცი, რომ ბევრი საქმეა შესული და შექმნილია სპეციალური დეპარტამენტი ეკონომიკის სამინისტროში, რომელიც ამ მიმართულებით აგრძელებს მუშაობას. იმავდროულად მოგეხსენებათ, მიმდინარეობს გამოძიებაც რამოდენიმე საქმეზე და შესაბამისად სახელმწიფო ამ შემთხვევაში მიიღებს გადაწყვეტილებას. იცით, რომ მთავარ პროკურატურაში შესაბამისი დეპარტამენტია შექმნილი და სწორედ ისინი განიხილავენ ამ დავებს, რაც შეეხება გუბერნიას. გუბერნიის კომპეტენცია ამ შემთხვევაში მე ინფორმირებულობაზე, აი ინფორმაციას ამ დონეზე ჩვენ ფლობთ. ვიცით რამოდენიმე ბენეფიციარი მე თვითონ მინახავს, რომლებსაც ეს პრობლემა ჰქონდათ და შესაბამის სამსახურებს უკვე მიმართეს. მიმდინარეობს გამოძიება და ალბათ უახლოეს მომავალში გაერკვევა. შესაძლებელია თუნდაც სახელმწიფომ გადაუხადოს კომპენსაცია, ამას საბოლოო ჯამში მაინც გადაწყვეტს სახელმწიფო, თუ რა გზას აერჩევს ამ ადამიანებთან მიმართებაში. შეიძლება კომპენსაცია იყოს თანხით, შეიძლება დაკმაყოფილდეს ანალოგიური მიწის ნაკვეთი სხვაგან და ასე შემდეგ. მთავარია, რომ წარმართოს გამოძიება და შესაბამისად დადგინდეს ფაქტი, ანუ მოხდეს თყვანმართლის ამ შემთხვევაში გარჩევა და შესაბამისად იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც ორივე მხარისთვის იქნება მომგებიანი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა, ბატონ იოსებ, იმიტომ რომ მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვს წარმოებაში რამდენიმე საქმე,
დაახლოებით 2-მა არა უფრო მეტმა დაებრუნა 11-მა მოქალაქემ აღიდგინა უკვე საბოლოო ჯამში საკუთრების უფლება, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ეკონომიკის სამინისტრო პირველ ინსტანციას მიღებულ გადაწყვეტილებებს სასამართლოში ასაჩივრებს სააპელაციო სასამართლოში და უკვე 3-მა მოქალაქემ სააპელაციოში გამარჯვა 11-მა და რასაც ჩვენ გქონდა შეხება. რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილება არ არის მიღებული იმის თაობაზე, რომ საბოლოო ადამიანებს ნება არ არსებობს და დაუბრუნდეთ ეს ნება არ არსებობს. მაშინ როდესაც ეკონომიკის სამინისტრო შეუძლია მარტივი ადმინისტრაციული წარმოები დაუბრუნოს სამ ხალხს თავის სამფლობელოს კომპენსაცია პირიქით ცინდგებიან და ასაჩივრებენ პირველ ინსტანციის მიღებულ გადაწყვეტილებებს სააპელაციო სასამართლოში. ბატონ ნუგზარ, კიდევ ერთი შეკითხვა ანაკლიის პორტთან დაკავშირებით. სადავრი ინვესტიცია იქნება ეს? ეს არის წმინდა ქართული თანხა, რომელიც იდება ამ პორტის მშენებლობის დროს, თუ ეს არის უცხოური ინვესტიცია? და საკუთრების კუთხით, ვის საკუთრებაში იქნება ეს პორტი? იქნება სახელმწიფო საკუთრებაში თუ იქნება კენტო საკუთრებაში? ამ ეტაპზე მე ვერ გეტყვით რომელი კომპანია იქნება, უნებრივია ამას ეს გაერკვევა უკვე სექტემბერში, როგორც გითხარით. ჩვენს კომპეტენციას ყოველ შემთხვევაში ცდება ამის დასახელება იმდენად რამდენადაც სამთავრობო კომისია შეგვიძლია და სამთავრობო კომისია განეხილავს ამ საკითხს. შესაძლებელია იყოს ერთობლივი კონსორციუმები, სადაც შეიძლება ქართული კაპიტალიც იყოს, შეიძლება უცხოური კაპიტალი, ან მათი ნაერთი. ამაზე პასუხი გვეცადნება უკვე შემოდგომაზე, როდესაც ყველაფერი გარკვეული იქნება. კი ბატონო, ეს ის შეკითხვა ამასთან დაკავშირებით და ანუ თუ იგეგმება თქვენ რამდენად ხართ ინფორმირებული ამასთან დაკავშირებით, რა თუ იგეგმება იქ თავისუფალი ეკონომიკური ზონის მოწყობა და შესაბამისად რა სარგებელს მოუტანს თუ არის გათვლილი აი რეგიონისთვის რამდენად ანუ ქვეყნისთვის გასაგებია, მაგრამ რეგიონისთვის რა სარგებლის მომტანი იქნება ძირითადში? რა შეეხება თავისუფალ ეკონომიკურ ზონას, თავისუფალ ეკონომიკურ ზონას არეგულირებს იმას, რა ქვია, თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნას არეგულირებს სპეციალური კანონმდებლობა. თუ დადგა საჭიროება იმისა, რომ იყოს თავისუფალი ეკონომიკური ზონა, სახელმწიფო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს არის შემდგომი პროცესი. ამის საჭიროება თუ დადგება, სახელმწიფო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ტერიტორიაც, რაც თავისუფალი ეკონომიკური ზონის შესაქმნელად არის საჭირო, იქნება. არ არის ეს მაქსიმალურად დიდი ტერიტორია კანონის მიხედვით, საჭიროება მოითხოვს, იქნება ისიც. რა შეეხება ეკონომიკურ ეფექტს, ეკონომიკური ეფექტი ის არის, რომ თითოეული მოსახლე იღებს შემოსავალს, მშენებლობაში იღებს მონაწილეობას და ახლა პორტის ოპერირებას და მართვას შეიძლება ტოპ მენეჯერი იყოს უცხოელი, მაგრამ მუშა ადგილობრივი უნდა იყოს. არა მარტო მუშა, მართველი პერსონალი მთლიანად. და თქვენ წარმოიდგინეთ ქალაქის ურბანულ განვითარებას ევროპის ქალაქებში და სხვაგანაც იწვევს სწორედ ის პორტების მშენებლობა, რომელსაც ეგრეთ წოდებული ბექი უკანა მხარე უნდა აუცილებლად უმაგრებდეს ზუგს. რომელი ეს უკანა მხარე? მისი მიმდებარე ტერიტორიებია, ხო? ზუგდიდის ჩათვლი და შეიძლება გავრცელდეს მთელს რეგიონზე ეს სიკეთე. შესაბამისად ამ ინფრასტრუქტურულ პროექტს როგორც პირდაპირი, ასევე ირიბი შემოსავლების მოტანა შეუძლია ზოგადად არა მარტო ანაკლიისთვის და ზუგდიდისთვის, არამედ მთლიანად რეგიონისთვის. რადგანაც ეს საერთაშორისო ჰაბის ფუნქციას იძენს ამ შემთხვევაში და იქნება ფაქტიურად ისეთი რგოლი ევროპასა და აზიას შორის, რომელიც საიდანაც გადანაწილდება ტვირთები. მე თავიდან აღმოჩნდა, რომ ეს არის ბუნებრივი პირობა იმისთვის, რომ ანაკლია მიიღოს ეგრეთ წოდებული პანამაქსის ტიპის დიდი გემები, 1000 კონტეინერზე მეტს იტევს ეს გემები, რომლებიც ფაქტიურად ვერ შემოდიან ჩვენს პორტებში. ამიტომ ამ პორტს თავისი გეოგრაფიული ფიზიკური შესაძლებლობებით ძალიან დიდი დატვირთვა. ამას აქვს ძალიან სტრატეგიული დატვირთვაც, იმიტომ რომ ამ პორტის აშენებით საქართველოს მნიშვნელობა გარჩენი გარესამყაროსთვის მნიშვნელოვნად იზრდება და უსაფრთხოების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ პორტის მშენებლობა და იმედია რომ ეს დათქმულ ვადებში განხორციელდება და მნიშვნელოვანი ეფექტის მომტანი იქნება. ერთი კითხვა პორტთან დაკავშირებით და შემდგომ გეკითხებ გადავიდეთ სხვა თემებზე. გარემოს დამცველები ხშირად საუბრობენ, რომ პორტის მშენებლობამ შეიძლება დააზიანოს მიმდებარედ არსებული ჭურის ტყეპარკი, რომელიც მნიშვნელოვან ცენტრს წარმოადგენს გაგერწოდებული გადამფრენი ფრინველებისთვის. თუ იყო ამაზე საუბარი, თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ არ ფლობთ რა თქმა უნდა ინფორმაციას, შემდგომ უკვე ჩვენ სხვა ადამიანებს მიმართავთ შევარს კითხვით. ბუნებრივია, იყო ამაზე მსჯელობა და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ეს ყოველ შემთხვევაში ჩვენს კომპეტენციას არ განეკუთვნება, მაგრამ მე ვიცი რომ პორტის სამშენებლო არეალი არ შეეხება იმ დაცულ ტერიტორიას, რომელიც გვაქვს ანაკლიაში. გასაგებია. რადგანაც მას შესაბამისი კონვენციები იცავს. კი ბატონო. დიახ.
გადავიდეთ სხვა თემებზე. კიდევ ერთი დიდი პროექტი, რომელიც იგეგმება ჩვენს რეგიონში, ეს არის დაკავშირებული ქალაქ ზუგდიდში სანიაღვრე და წყალმომარაგების სისტემის მშენებლობასთან. აღდგენას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ არც აქვს რეალურად ეს სისტემა. როდის დაიწყება ეს პროექტი, ვინ არის დამფინანსებელი და როდის შეიძლება დასრულდეს იგი? დიდი მადლობა, მადლობა ამ კითხვისთვის. დიდი მადლობა ბუნებრივი ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რადგანაც რაც ამი მახსოვს მე, ზუგდიდს ცენტრალიზებული წყალმომარაგების კომპლექსის სისტემა არ ქონია, მითუმეტეს კანალიზაცია, ნაწილი კანალიზაციის გაკეთებულია ქალაქში, მაგრამ ეს უმნიშვნელო ნაწილია და მოსახლეობა 21 საუკუნეში მინიმუმ სუფთაც წყალს რო იმსახურებს, ამაზე დავა არ შეიძლება, ხო? ეს არის 130 მილიონიანი პროექტი, აზიის განვითარების ბანკის მიერ დაფინანსებული ურბანული მომსახურების გამჯობესების საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში და თვითონ ეს პროექტი არამარტო მოიცავს ზუგდიდს, არამედ მოიცავს სხვა მუნიციპალიტეტებსაც, იგივე ფოთის მუნიციპალიტეტს, ხობში მიმდინარეობს, მესტიის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს, სენაკის მუნიციპალიტეტში, ახლა საკოლორატორო და წყლის სისტემა იწყება. ანუ ეს კომპლექსური პროექტია. კითხავს იმის შესახებ, ზუგდიდში როდის დაიწყება? ახლა დატენდერებულია, დღეს მდგომარეობით სპეციალურად ამოვიღე, ახლა სანამ წამოვიდოდი, ტენდერზე გაშვებულია ეს პროექტი, დაიწყება ალბათ უახლოეს მომავალში, როგორც კი მორჩება ტენდერი. და 2-3 წლიან პერსპექტივაში ქალაქს მთლიანად იქნება ცენტრალიზებული წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემა. Ну, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იქნება და არა მარტო ეს პროექტებია, მხოლოდ სანიაღვრეთი და იგივე წყლის პროექტით არ შემოვისაზღვრები ზუგდიდის ამარტებაში. ახლა წესით მე რეგიონზე უნდა ვსაუბრობდი და მუდმივად მოდის კითხვები ზუგდიდის ამარტებაში, ალბათ იმიტომ რომ ზუგდიდში ვართ, მაგრამ ზუგდიდზეც ვიტყვი, გეტყვით რომ მოლის პროექტების სამუშაოები დასრულდა. ბატონო ნუგზარ, თუ შეიძლება მაშინ ამ კანალიზაციის წყალმაგებს დავასრულოთ და შემდგომ რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდგომ ზუგდიდზე და არჩენზე ვისაუბროთ. მაშინ გავიდეთ ახლა სარეკლამო პაუზაზე. ახლა ჩვენ რაღაც ნახევარი წუთით გავალთ სარეკლამო პაუზაზე, რეკლამის შემდგომ ისევ დავრდებით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ რომ ჩვენ დღევანდელი დელეგაციების სტუმარია ბატონი ნუგზარ გაბელია, სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციასთან არსებული სამსახურის რეგიონული პროექტების კოორდინაციის სამსახურის უფროსის მოადგილე და ჩვენ ვსაუბრობთ იმ პროექტებზე, რომელიც ხორციელდება და უნდა განხორციელდეს ჩვენს რეგიონში. ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიოადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ. Elite Electronics 19 წლისა იუბილესთან დაკავშირებით ისარგებლეთ ფასდაკლებებით 13-დან 19 მაისამდე. 6 კილოგრამიანი საერთაშორისო მანქანა 619 ლარი, 40 ინჩიანი ტელევიზორი 739 ლარი, გასკვრა 399 ლარი და ნოუთბუქი 529 ლარი. Lekosmuri Tugak dargi gemomeba, shen surprizi gelobdeba. ჯავონე მოგემატება, ცხოვრება შეგიყვარდება. შემოდგომა თუ ზამთარი, ზაფხული თუ გაზაფხული, შენ დარჩები მოგებული, თუ მიირთვი. განახლებული სუპერმარკეტი ლეკო ყოველდღიური მოხმარების საქონლისა და სურსათის ფართო ასორტიმენტით დღეღამის ნებისმიერ დროს მოგემსახურებათ. მოგწადით კონსტანტინე გამსახურდიას 116. აქცია პინკა ბანკში გაგრძელდა 31 მაისამდე. აიღეთ სწრაფი აგროსეცხი 20000 ლარამდე გიროოს გარეშე და ისარგებლეთ საშეღავათო პერიოდით რამდენჯერმე. სხვა ბანკში სესხის გადაფარვის შემთხვევაში გთავაზობთ სპეციალურ პირობებს. სესხის დამტკიცების, თანხის გატანის და წინსწრაფი დაფარვის საკომისიო 0%-ია. მოგმართეთ 224-49-49. რეკლამა ათინათის ეთერში. 22-105-9. თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიოადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ.
სარეკლამო პაუზის შემდგომ ჩვენ ისევ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, ეს არის გადაცემა რადიოადვოკატი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ნუგზარ გაბელია, სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის აპარატთან არსებული სამსახურის რეგიონული პროექტების კოორდინაციის სამსახურის უფროსის მოადგილე და ჩვენ ვსაუბრობთ რეგიონში მიმდინარე და განსახორციელებელი პროექტების და თუ გაქვთ რაიმე კითხვა ან საკუთარი მოსაზრება ამ საკითხებზე, შეგიძლიათ დაარეკოთ ნომრებზე 22 509 25 509 მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე რადიო ათინათი. სარეკლამო პაუზამდე ჩვენ ვსაუბრობთ ბატონ ნუგზარ წყალმარაგებისა და საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციაზე, რომელიც არამარტო ზუგდიდს, არამედ მთელს რეგიონს ეხება. გარდა ზუგდიდისა, სათხორციელდება ეს პროექტი და რა კონკრეტული სამუშაოების განხორციელება არის დაგეგმილი? წყალმომარაგებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ფოთშიც აქტიურად მიმდინარეობს წყალმომარაგების პრობლემების მოგვარება და გადაწყვეტა. აბაშის მუნიციპალიტეტში, სენაკის მუნიციპალიტეტში, წალენჯის მუნიციპალიტეტში, ხობის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს პროექტები. მესტეის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს პროექტები, იგივე მესტეის მუნიციპალიტეტის ცენტრალური, ესე იგი წყალშემკრები აუზების მშენებლობა და ამ შემდეგ, ანუ წყალმომარაგების მიმართულებით ძალიან ეფექტურად მიმდინარეობს სამუშაოები და უახლოეს წლებში მე მგონი რომ თითქმის მთლიანად ეს პრობლემა მოგვარებული იქნება. მოდით ჩვენ ძალიან დიდი დრო არ გვაქვს ვიცი და მოსახლეობას მინდა მაქსიმალურად გქონდეს ინფორმაცია სხვა პროექტებზე. მოდით გავაკეთებ მე ჩამონათვალს და მე ალბათ მოგვეცემა საშუალება განხილვის. ზუგდიდი დავიწყოთ, რახან აქ ვართ. ზუგდიდში უკვე იცით რომ გაცხადებული იყო მოლის მშენებლობა სავაჭრო მოლის რუხის ტერიტორიაზე და პროექტირება დასრულდა ეს სიახლე და სექტემბერში, ანუ დაახლოებით შემოდგომისთვის უკვე ჩვენ დასრულებული პროექტი გვექნება. ინტენსიურად მიმდინარეობს რუხში იცით კლინიკის მშენებლობა, მრავალპროფილური კლინიკის მშენებლობა და თავისი მასშტაბით ერთ-ერთი უდიდესია მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს კლინიკა. ასევე მინდა გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში სრულდება ზუგდიდში სტადიონის პროექტების სამუშაოები, თვის ბოლოსკენ ალბათ უკვე კი არა, უფრო ადრეც ჩვენ უკვე მზა პროექტი გვექნება სტადიონის ზუგდიდში. ბოტანიკური ბაღის პროექტირება სრულდება 29 მაისს. ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები თვითონ რეგიონის მასშტაბით კიდევ ეს არის თეთნუდის მთის გამვითარების პროექტის ფარგლებში 35 მილიონი ევროიანი პროექტი, რომელზეც აზრეც ვისაუბრე ჩვენ და არ შევჩერდები. ფოთში არამარტო სატრანსპორტო, როგორც სატრანსპორტო კვანძის გამვითარება იგეგმება მათაყვის სანაპირო ზოლის გამვითარების პროექტი, იგეგმება კერა და უკვე გამოცხადდა პროექტირების ტენდერი დასრულდა და უახლოეს მომავალში სამუშაოები დაიწყება. ეს ორწლიანი პროექტი იქნება და დავისხირებულები თითქმის 5 მილიონ ლარამდე ადის. ამრიგად ფოთსაც ექნება უკვე თავის სანაპირო კეთილმოწყობილი სანაპირო ზოლი. მინდა სიახლე გითხრათ, რეგიონის მასშტაბით წელს ჩვენ ვგეკმავთ 32-მდე ახალი საბავშვო ბაღის აშენება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში იცით, რომ სამი საბავშვო ბაღი შენდება. ახალი საბავშვო ბაღები, ეს არის ახალკახათი, რუხი, შამგონა, სამ მუნიციპალიტეტი. ზუგდიდში ერთი ახალი ბაღის მშენებლობა იგეგმება და ორის სრული რეაბილიტაცია განხორციელდება წლის განმავლობაში. უკვე აგერ დღეს გუშინ იყო მთავრობის განკარგულება, რომლის მიხედვითაც ზუგდიდში ყინულის მოედნის მშენებლობის საბოლოო ეტაპის თანხაც გამოყოფილია და დასრულდება წელს. ასევე მიწის ქვეშა გადასასვლელი ზუგდიდში, რომელიც მუდმივი თავის ტკივილია ქალაქისთვის თავისი ანტისანიტარით და რაც ხდება იცით, ამის სრული რეაბილიტაცია მოხდება, თანხა გამოყოფილია უკვე 129000 ლარი. საბავშვო ბაღებიდან ზუგდიდში 1000 საბავშვო ბაღების რეაბილიტაციისთვისაც თანხა გამოიყო. სანიაღვრე არხები, გარეგანათება ზუგდიდში, დარჩილიდან ანაკლიამდე გარეგანათება დასრულდება. რავით, ბევრია პროექტები. კი ბატონო, ორ საკითხს კითხავთ კიდევ. ეს დაკავშირებულია ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან. ერთი, ნესკრაჰეს რაც შეეხება, რა სიტუაცია გვაქვს ამ კუთხით და როდის იგეგმება და ვინ დავშოთ რა პერიოდში შეიძლება განხორციელდეს და რა სარგებლოს მიიღებთ ამისგან. და მეორე ძალიან მტკივნეული საკითხი, ეს ეხება ხუდონჰესის მშენებლობას, რომელიც სვანეთის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი წინააღმდეგ ამის და გარემოს დამცველების თითქმის 90% კი არა და 100%-ით. რა სიტუაცია გვაქვს ამ კუთხით? როდის იგივე დავშოთ ნესკრაჰესით და რა სიტუაცია გვაქვს ხუდონჰესთან მიმართებაში? მოგახსენებ, ნესკრაჰესი ერთ-ერთი მეგა პროექტია რეგიონისთვის პორტთან ერთად. ჩვენ ერთი მსხვილი ვაშენებთ პორტს, ვაშენებთ, ვავითარებთ საწარმოო სიმძლავრეებს რეგიონში. მეორე მხრივ ამას ყველაფერი ჭირდება
ენერგეტიკული უზრუნველყოფა. შესაბამისად ის ორი პროექტი, რაც თქვენ ახსენეთ, ნესკრა ეს იქნება ხუთონი თუ სხვა კიდევ, რომელიც დამატებით არა მარტო ესე პროექტებია, მესტეაში კიდევ ორი ჰესის მშენებლობა იგეგმება, ხორციელდება და უკვე დაიწყო ხობი ორის მშენებლობა, ხობ შეიძლება თალბათ. ეს ენერგეტიკული რესურსი ჩვენ საშუალებას გვაძლევს მუდმივ ან ექსპორტზე გავიტანოთ ელექტროენერგია, თუ ამის საშუალება იქნება, თუ არა და ადგილობრივი მოხმარება იმპორტის გარეშე დაკმაყოფილდეს. ეს ნესკრაჰესი დაიწყება ზაფხულში. ეს არის 1 მილიარდიანი ინვესტიცია. მინდა გითხრათ, რომ როგორც ეკოლოგიური, ასე ფიზიკურ გეოგრაფიული მდებარეობით ნესკრაჰესი არავით არ საფრთხეს არ უქმნის როგორც ეკოლოგიას, ისე ადგილობრივ მცხოვრებლებს. ვიცით ხუდონთან დაკავშირებით ის, რომ იყო ადგილობრივ მოსახლეობასთან მოლაპარაკებებიც, ნაწილი მოსახლეობის წინააღმდეგი ამ პროექტის განხორციელების, თუმცა სახელმწიფოს ყოველთვის აქვს შესაძლებლობა მოლაპარაკების გზით წავიდეს მოსახლეობასთან კონსენსუსზე და საბოლოო გადაწყვეტილება იყოს მიღებული ამ მიმართულებით. ჯერჯერობით ამ მიმართულებით საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის, რაც ჩვენ ვიცით ამ ეტაპზე. და იმედი მაქვს, რომ მოლაპარაკების გზით ეს სიტუაციაც დარეგულირდება. ნესკრაჰესს რაც შეეხება დადგმული სიმძლავრე, მისი საკმაოდ სამბეჭდავია და იქნება ერთ-ერთი ენერგეტიკული რესურსი. ეს რა ტერიტორიაზე შენდება ნესკრაჰესს? ეს მესტეის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზეა, ჯუბერის ზევით. და და როგორც აღნიშნე, ეკოლოგიურ საფრთხეს, ბუნებრივ რისკებს და ამას არ შეიცავს, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენთვის. Ну, ბუნებრივი აქაც დიდი რაოდენობით მოშახელი იქნება საჭირო ადგილობრივი რესურსი და რამდენად არის მზად რეგიონი იმისთვის, რომ ამ მოცულობის მოშახელი დასაფრთხეს, იმიტომ რომ როგორც თქვენ საუბრობთ, წელს მომავალ წელს ძალიან ბევრ ადგილას იწყება მსხვილ მასშტაბიანი მშენებლობები და გვაქვს ჩვენ კი იმის ადამიანური რესურსი, რომ სრულად დავაკმაყოფილოთ ეს მოთხოვნები. ადამიანურ რესურსს რაც შეეხება, პირველი რაც ჩვენ დაწყებული სოფლის მეურნეობიდან დამთავრებული მშენებლობები და ინფრასტრუქტურული მიმართულები ძალიან დიდი დეფიციტია კვალიფიციურ კადრებში, თუნდაც მშენებლობაში. კი ბატონო. ჩვენ მუდმივად ვაწყდებით პრობლემებს ტენდერებში, მაშინ როდესაც ხან უხარისხო შემსრულებელი გამოდის, ან არაპასუხისმგებლიანი პირია კონტრაქტორი, რომელიც თავის ნაკისვალდებულებებს ვერ ასრულებს, ან თუ ასრულებს, მერე ხარვეზია და ხელმეორედ ხდება ამ ხარვეზის გამოსწორება და ამ შემდეგ. ალბათ სახელმწიფო პირველ რიგში ეს უნდა იყოს უნივერსიტეტები, თუნდაც ადგილზე პროფესიული სასწავლებლები, რომლებიც უნდა განვითარდეს. ჩვენ გვაქვს ამ ეტაპზე ესეთი მიდგომა, რომ თუნდაც პროფესიული სასწავლებლების დონეზე იმ კადრების გადამზადების პროექტები დავიწყოთ და ამ მიმართულებით ჩვენ განათლების სამინისტროსთანაც მუშაობთ, ასევე უნდა განვითარდეს საუნივერსიტეტო მიდგომები, საუნივერსიტეტო განათლება და ის პროფესიები უნდა წამოვიდნენ წინ, რომლებიც ადრე თუნდაც ამ ბოლო პერიოდში უკვე დაიწყებას იყო მიცემული. მარტივად გეტყვით, აი დღეს აგრონომის პოვნა რეგიონში, კვალიფიციური აგრონომის პოვნა არის ძალიან რთული. წლების განმავლობაში არავის არ ქონდა სურვილი თუნდაც ამ მიმართულებით მიიღო განათლება და შედეგი დადგა ის, რომ დღეს ვართ იმ საჭიროების წინაშე, სადაც კვალიფიციური სპეციალისტი არ ყავს და გვიწევს უცხოელების ჩამოყვანა და ადგილობრივი მოსახლეობის შემდგომ გადამზადება. გასაგებია, ძალიან რთული პრობლემაა, თუმცა თუ კი ბაზარზე გაჩნდა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის მოთხოვნა მიწოდებაც ადეკვატური და შესაბამის იქნება დარეგულირდეს. დიახ, უნდა დარეგულირდეს საბაზრო მექანიზმები. კი ბატონო, ძლების მანძილზე ქვეყანაში არაფერი არ ქცეკოთ და შემოსავალს ნახავთ 90-იან წლებში და ამიტომაც შესაბამისად. თუმცა ამაზე ფიქრობდეს უნდა ასეთ დიდი პროექტების განვითარების შემდგომ, ანუ ეს აუცილებლობა რომ დადგება, ანუ ამისთვის წინასწარ რომ მზად იყოს რეგიონი, თუნდაც აი მოსახლეობის გადამზადებით, თუნდაც ანუ რაღაც შეიქმნას ესეთი ორგანიზაციები, სადაც რომ აი მოხდება ამის თავშეყრა და კონსოლიდაცია, ამ ყველაფრის კარგი იქნება. აი მე კიდევ ერთი სიახლე მინდა გითხრათ, წელს წელს ზუგდიდის მუნიციპალიტეტში განაკლია განმოხურის ტერიტორიაზე ჩვენ გვიგმავთ ფართომასშტაბიანი ღონისძიების ჩატარებას, ეს იქნება ელექტრონული მუსიკის ფესტივალი ისევ. კაზანტიპი ბრუნდება თუ სხვა? არ ბრუნდება კაზანტიპი, ეს იქნება წმინდა ქართული ფესტივალი. ყველანაირ ნეგატივ მოშორებული კაზანტიპისგან. კი, ცოტა ის იყო, რა ვქვია, ბევრი ნეგატივი ჰქონდა შარშან მახსოვს. და იყო კონკრეტული შეცდომებიც, უნდა აღიაროთ ახლა, ადგილობრივი მსახლეობა იქნებოდა თუ სხვა იქნებოდა, იყო შეცდომები, ბუნებრივია. იყო ანტიპროპაგანდა ამ ფესტივალის. თუმცა მე პირადად როცა მივედი, მე ოჯახის ყავდა მიყვანილი და ისეთი სიბინძური რასაც იცავდნენ, ნამდვილად არ მინახავს მანდ.
ვთვლით, რომ აუცილებელია და საჭიროა ესეთ ფესტივალი ჩატარდეს. კი ბატონო, გეთანხმებით. და ჩვენ გავაკეთოთ, ჩვენ დავგეგმოთ, სწორედ ეს არის, ეს იქნება ქართული ფესტივალი, ქართული ელექტრონული მუსიკის ფესტივალი. და ეს პირველი წელი იქნება, სხვათაშორის, როდესაც ეს ქართული ფესტივალით იქნება ეს ფესტივალი წარმოდგენილი და ყველანაირი ამ ცუდი ნეგატივისგან განთავისუფლებული შესაბამისად ადგილობრივ მოსახლეობას ძალიან დიდი სიურპრიზი ელოდება, მინდა გითხრათ, რომელიც ერთ-ერთი შემოსავლის წყარო იქნება თუნდაც ამ ადგილობრივ მოსახლეობას. კი ბატონო, რაც უფრო მეტი მსგავსი ღონისძიება ჩატარდება და მეტი რესურსი ექნება მოსახლეობას, რომ მიიღოს რაღაცა შემოსავალი, პირიქით ეს კარგია და სხვადასხვა სახის უნდა იყოს, არ უნდა იყოს მარტო ერთფეროვანი, ვიღაც შეიძლება დარჩეს უკმაყოფილება მისი შინაარსით და რაღაცა ფორმით, მაგრამ მთავარია, რომ საზოგადო, ანუ ეკონომიკური სარგებელი მიიღოს ამით მოსახლეობა. სწორედ, ეკონომიური გათვლა უნდა ჭირდება ამას. კი ბატონო, ბატონო ნუგზარ, ხომ არ დაამატებდით კიდევ რამეს, იმიტომ რომ ჩვენი გვერდი იწურება და მოსახლეობისთვის მინდა ერთი ნიშო. აი, ჩავედიოთ და შემდგომ უკვე გავაკეთოთ. პროექტი ეს არის რიყის გზა, რომელიც აქლევს სისხლსლეა ჩვენ ზუგდიდის მუნიციპალიტეტისთვის და მოსახლეობის გულისწყრომა ამ მიმართულებით თქვენთვის ცნობილია, წლებია ეს გზა ვერ შერემონტა, ვერ შეკეთდა. მინდა გითხრათ, რომ უკვე ტენდერზე გასულია, გამოვლენილია, გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია, შერჩევა შეფასების პროცედურებს გადის და ეს გზა ნუ ალბათ ზაფხულის პერიოდში უკვე დასრულდება და ყველაზე მნიშვნელოვანი გზა ეს აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე სოფელი ფახულანის გზა, 4 კილომეტრის სიგრძის გზა, რომელიც სამუშაოები უკვე დაწყებულია და ამ გზაზე 2.200.000 ლარი იხარჯება. ეს განსაკუთრებით დევნილი მოსახლეობისთვის, ხალხური ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე გზაა. შესაბამისად დიდი ინვესტიციებიდან მინდა არ გამომჩეს კიდევ რამე. ასევე მნიშვნელოვანი რაც გავიგე ბოლო პერიოდში, მეტით ფოცხოს სენაკში ფოცხოს მიმართულებით გასაკეთდება ამაზე თქვენ. კი, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული მიკოტახილის გზა. დიახ. ძალიან მნიშვნელოვანია, ვინახულეთ, დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ლიძაძამისკენ გადის სენაკიდან. ეს თავისი ტურისტული დატვირთვით, გეოგრაფიული დატვირთვით ერთ-ერთი მოკლე გზა და ტურისტული დატვირთვით ულამაზეს ხეობაა. კი ბატონო. ის გვერდზე 4.200.000 ლარი ჯდება ეს გზა. სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს ახლაც და უახლეს მომავალში ეს გზაც დასრულდება. მოკლედ, პროექტები ბევრია და ჩემი სურვილი იქნება, აი თუ თქვენ გიქნება დრო და საშუალება, ყოველკვირეულად თითოეული მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურული და სხვა პროექტები გავაცნოთ მოსახლეობას და ვუთხრათ ამ ადამიანებს რა კეთდება. ჩვენ ამისთვის ზადვართ, უბრალოდ ჩვენი მხრიდან აი გვინდა რომ გარდა იმისა რომ აი ვაცნობთ აი ამ საუბრებს, ანუ ქმედითად ვანახოთ კიდევაც რომ აი უკვე დაიწყო, ჩვენ ზადვართ, უკვე დაიწყო, უკვე მიდის რეჟიმში, რეჟიმში სადაც თქვენ თუ არ ვიცით თუ გაქვთ საშუალება, ლაივ სტრიმს ხედავთ რომ გაქვთ, წავიდეთ, კამერით დააფიქსიროთ რასაც ვამ ყველაფერი, რაც თქვი და რაც კეთდება, დააფიქსიროთ, აი გაკეთდა ცაცხვში კიდევ საავტომობილო გზა, სასაფლაოსთან მისასვლელი გზა, ჭიტაწყარში გაკეთდა გზა, ურთის გზა იწყება უახლოეს მომავალში, ურთის გაიყო კატასტროფა, რაც თავი მახსოვს, იქაც არ იყო ეს გზა გაკეთებული და უახლოეს მომავალში მის რეაბილიტაციას გეგმავთ, ძველიაბასტუმნის გზის გაკეთებას, პროექტირების პროექტირებაზე ტენდერი გაშვებულია ამ გზაზეც და რა ძალიან ბევრი პროექტებია, გავიდეთ, ნახოთ, დავაფიქსიროთ და მოუყვეთ ერთად მოსახლეობას თუ რა ხდება და როგორ ხდება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ ესეთი სრულყოფილი ინფორმაციის მოწოდებისათვის. ჩვენ საეთერო დრო უკვე იწურება, შეგახსენებთ რომ ჩვენ გადაცემის სტუმარი დღეს იყო ბატონი ნუგზარ გაბელია, რეგიონული პროექტების კოორდინაციის სამსახურის უფროსის მოადგილე სამხარეო ადმინისტრაციაში. ჩვენ გვსურდა რომ დღეს ჩვენთან სტუმრად ყოფილიყო ან გუბერნატორი ან მისი მოადგილე, თუმცა მათ ვერ მოახერხეს გარკვეული მიზეზების გამო მოსვლა და იმედს გამოვთქვამ რომ უახლოეს რომელიმე გადაცემაში ან ბატონი ლევანი ან მისი მოადგილე ბატონი კობა მოიცლიან და უკვე სხვა უფრო მნიშვნელოვან საკითხებზეც, რაც მნიშვნელოვნად აცხებს მოსახლეობას, უფრო პოლიტიკურ თემებზე შევძლებ ჩვენ მათთან. პირიქით, მოსახლეობას მე მინდა თუ შეიძლება დაანონსებული იყო ბატონი კობას დღევანდელი სტუმრობა თქვენთან, შეუძლოთ გახდა და მომიწია ფორს მაჟორის სიტუაციაში წამოსვლა მომავალი გადაცემისთვის. თქვენი სტუმრობა ძალიან ნაყოფიერი გამოდგა და მოვიღეთ ჩვენ ის ინფორმაცია, რაზეც ჩვენი მსმენელების ნაწილში შესაძლოა არ ქონდა არანაირი ინფორმაცია. შეგახსენებთ რომ ეს იყო გადაცემა რადიოადვოკატი, მე ამ გადაცემის სტუმარი გახლა ვარ არჩილ თოდუა, ჩემთან ერთად სტუდიაში იმყოფებოდა ბატონი იოსებ ჯანაშია, რომელიც გვიწევს ჩვენ საჭირო და აუცილებელი იურიდიულ კონსულტაციას. ჩვენ დაგემშვიდობებით და პირდაპირ ეთერში უკვე მომავალ შაბათს ახალ სტუმართან და ახალი თემით დაუბრუნდებით. კარგად დანდებოდეთ. დიდი მადლობა თქვენ. კარგად.
თუ დაირღვა თქვენი უფლებები. პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით. უსმინეთ ყოველშაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიო ადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწერთ.